ბათუმის შოთა რუსთაველის სახელმწიფო უნივერსიტეტში აკადემიკოს კონსტანტინე ბაქრაძის სახელობის აუდიტორია გაიხსნა. პარალელურად გაიმართა კონფერენცია კონსტანტინე ბაქრაძე და ბათუმის სახელმწიფო უნივერსიტეტი, სადაც ლექტორებმა ფილოსოფოსის ცხოვრება, მოღვაწეობასა და დამსახურებაზე ისაუბრეს. მოხსენებლებმა ყურადღება კონსტანტინე ბაქრაძის მიერ 1946 წელს გამოცემულ ლოგიკის სახელმძღვანელოსა და საქართველოში ფილოსოფიის განვითარებაში შეტანილ წვლილზე გაამახვილეს. კონფერენციაში მონაწილეთა შეფასებით აკადემიკოსმა ქართული ფილოსოფიური აზროვნება ახალ სიმაღლეზე აიყვანა. დღევანდელი ღონისძიება ბათუმის სახელმწიფო უნივერსიტეტის ფილოსოფიის დეპარტამენტის ინიციატივით განხორციელდა. დღეს ჩვენს უნივერსიტეტში გაიხსნა აკადემიკოს კონსტანტინე ბაქრაძის სახელობის აუდიტორია. აქვს შექმნილი სახელმძღვანელოები ლოგიკაში, როგორც საშუალო სკოლებისათვის, ასევე უმაღლესი სასწავლებლებისათვის. დღევანდელი დღე მნიშვნელოვანია ჩვენთვის და ისტორიულია იმ თვალსაჩინო, რომ ამით ჩვენ არა მხოლოდ უკვდავყოფთ მის სახელს, არამედ გარკვეულწილადაც ვაფასებთ მის ღვაწლს ქართული მეცნიერებისა და ჩვენი უნივერსიტეტის წინაშე. შეიძლება ამ უნივერსიტეტში, ბათუმ რუსთაველის უნივერსიტეტში ამ რანგის მეცნიერი არ ყოფილა კათედრის გამგე. ეს ძალიან დიდი ფილოსოფოსი იყო, გერმანიაში განსწავლული, ჰუსერლს უსმენდა. ყველა დროის ერთ-ერთ დიდ ფილოსოფოსს უსმენდა. მასთან გამოცდები ჰქონდა ჩაბარებული. არაჩვეულებრივი მეცნიერი, არაჩვეულებრივი მასწავლებელი იყო. მთელი საბჭოთა კავშირის მასშტაბით ლოგიკა მიყავდა. უაღრესად დიდია ბატონ კოტე ბაქრაძის წვლილი ქართული ფილოსოფიური აზროვნების განვითარებაში. ის სამოღვაწეო ასპარეზზე გამოვიდა სწორედ იმ დროს, როდესაც ქართული ფილოსოფიური აზროვნება აღმავლობას განიცდიდა და აი ამ მოძრაობას ერთ-ერთი თვითონ ჩაუდგა სათავეში. ბევრი რამ გააკეთა მან თავისი ცხოვრების მანძილზე და დატოვა ძალიან დიდი მემკვიდრეობა, რომელსაც ახლაც იზრდებიან თაობები.